მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ Troll Face Quests-ს, ვაგრძელებთ იქიდან საიდანაც შევწყვიტეთ ვიდეო. რაღაც გუშინ ვიდეო არ დამიდევს, არ მეცალა. უი, აქ დრო გავიდა. ხო, სხვათა შორის დამავიწყდა რომ ვთქვა, ჩემთან ერთად არის ვანო გეიმერი და გააჩერე სპინერი. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მომენო. გეიმერი. არა, ჩაგივარდება. კაი. ჩემთან ერთად არის ვანო გეიმერი. მოგესალმებით. როგორც იცი მე და ვანო კლასელები ვართ. ძალიან ახლო მახლო ვცხოვრობთ ერთმანეთთან. კორპუსებში. ხო, კორპუსების ჩემ გვერდზე მეზობლები. ხო რა, კორპუსების მეზობლები და გააჩერე სპინერი თუ თავში გირტყავ. ამიტომაც მე და ვანომ გადავწყვიტეთ რაღაც კლასელი ვართ მეგობრები, გადავიღოთ ვიდეო. ძლივს როგორც იქნა გავიგე ეს თამაში როგორც გავიგე, ოღონდ არანაირი ვიდეოები, ხო ეს ტური. ოღონდ აი გეფიცებით არანაირი ვიდეოთი, არანაირი არაფერით, აი ესე ჩვეულებრივ დაველოდებით, წავაგებთ. წავაგებთ ხო რა. 5 4 3 2 1. ცოტა ძნელიცაა, მაგრამ არა, ადვილია ნახე. აუ რა. აუ რა დავაწექი. კაი, ალოვ შობს. თავიდან ცოტა ხანი. ცოტა ხანი დაველოდოთ, დაველოდოთ, დაველოდოთ. ეს დრო რო გავა, მაშინ დაგიბრუნდებით. ვაგრძელებთ მეგობრებო, აი ეს ამოგვივარდა რაღაცა, აი იმას დავაწვევით და ტურშიც გადავედით. იცინის. არა, აი, კი, ნაღდად ვერ ცხრა ცალი ვიპოვე და 1000 რაღაც არის. და ესეც. ხო, ანუ ისაა რა, მეათე გასაღებზე ამბობს. აა აქ რა უნდა ვქნა? ბოჩ? რა პატარა ის? აბა რა უნდა ვქნა ე? მოიცა? ა ნუ იშრი ბიჭო. აბა დაჭერი. ე, მოიცა? სად ისე რა? თავში გაატყა ვიღაცას. მაგარი მასტია. საღოლ. ვაჩ. თავში გაარტყა მასტმა. აუ, აქ რა უნდა ვქნა? აი რა იყო? ნუ ატრიალე. მანდ არ ვიცი. ეს. აუ, აქ რომ მივიდე დენი დამატყოს. აქ შევამოწმო რაღაცა პიმპა პიმპა ეს არ ჩადის. სიბაცე რაღაცა რაღაცა რაღაცა. აბა გავიაროთ ეგ. ე? რა აცინებს? გავედი. აუ ჩემ. აუ რა ადვილი იყო. აა, ახდი. ისა. ფუ შენ. აუ აქ რა უნდა ვქნა? აქ მედია მეორეზე არის. რო? ტაბა. What? გავედით. ჰა? აუ, ეს რა არის? მოდი აბა ჯერ წითელს დავაწვეთ. ი გამომაგდო. აბა ეხა ამ თავს დავაწვეთ. ო, ჯანდაბა. აბა, ეს შვება მაიცა? მოდი აბა 100-მდე ავიდეთ. 100-მდე რო ვარ დაგიბრუნდებით. ანდა აქვე ავიდეთ რა. ავედით უკვე. აზრი. იმედია მეგობრებო გამოიწერთ ჩემ არხს და იმედია გამოიწერთ ჩემ მეგობრებს არხს. ვანო გეიმერს არხი იქნება ქვემოთ ამ ვიდეოს აღწერაში, დაბლა. What? აუ რა ნაღია, ღილაკები შეცვალა ბიჭო. აუ რა მას რა ნაღია. ამას რო დავაწვე, მე როცა უფრო იმას რო დავაწვე რა 99-ზე. მიდი, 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 მალე, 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 მალე. ადი. აუ, რა ნერვიულობს მთხელი თამაში. უი, ხო, დამავიწყდა მეთქვა. 22 ლეველზე ვართ. ამ თამაშს ვარი 33. მიდი, მიდი, მიდი. აი, ეს. გადავედითო. გადავედით. ეს, ჰა? ეს ლევან. ის თამაში ბლუთუსითაც ვერ გამოიტანე. რომელი? ის იმას რომ ჩიტს რო ქონდა, ფეხბურთი რომ არის. აა! რატო ვერ გამოიტანე? მაგარი საკმაოდ. აუ, უნდა გამომიტანა ისე მართალია რა, მაგრამ აი ხვალ ხო გვათხოვებს და? აი, კაი. აუ, აქ რა უნდა ვქნათ? სად აბა? პლიზ გამაგებინე. რა უნდა ვქნათ? აბა იმ კაცს დავაწექი. ამას? აუ, ამას დავაწექი და ისროლა. მიდი, მიდი, ცხენა, ცხენა. აუ, ძინავს. ჩვენ სიმენას ძინავს. მოიცა აბა. აქ შევამოწმოთ რამე. ე, რა? What? ეს რა ქნა? ეს რა არის ე? აუ, ამას რა გაუსწორდა? გადავედით. ჩემმა წყერმა მოიგო, აი. What? რა? ეს რა არის? ე, ვა, რა მაგარია? ე. დგლ. უნდა ნახე იმ ისა ხარს თავზე რა ქონდა? სად აბა? ზმეიკა აქ. აუ რა ნაგლია! თავზე ზმეიკა ქონდა იმ დამპალს. ოი მამა იაღალო ეს რაღა? რა? ეს რა არის? კაი, მოდი ახლა ეს ერთი შენ გახსენე. მოდი. აბა ერთი. მოდი აბა რაღაც დავაწვეთ. შეშიდა აბა. გადახტი ისე. უკან გადახტო ბიჭო. დაახტა. კაი. აბა ესე ვცადოთ. ეს რო გადმოხტება, მერე ეს. არა, მაშინ კიდე გადავახტულეთ. აბა ეხლა ვცადოთ. თავზე გადააფრინდა ბიჭო. გადახვედი. საღო. ეს მოიცა აბა დავაჭიროთ ეს გვჩვენებს. ეს და ეხლა იქ რო. რა კავშირი ჩააგდო მასტმა? აუ ნახე რა უქნა. აბა მეორეს თან მიიტანე ის რომ არის. რომელი? ესა? ეს რაღაც ბანკომატისავით რო აი ეს. ხო. ეს. აგე აუ დაუმტკიცა. გული დაუმტკიცა. აი შენ აღაო შინა. ეს ჰა? ეს რა ჯემდება? ტროლ. What? აბა იმას დავაწიკე კნოპკას. აი ის კნოპკა რომ არ. რა? აუ. გიჟია ეს. აი რაღაც ყველა ტური ჩვენ გავხსენეთ, მოდი ეს ტური ვანომ გახსნას ვერ გავიგე ვერაფერი. გაწი. მეგდება ცოტა ხანი. რა, ჩემი სპინერი. მანქანა უკან წადი აბა. მანქანა. მანქანა. იმედია ვიცით მეგობრებო რაც არის სპინერი. მერე ავტვირთავ სპინერზე. ოღონდ ჩემ სახეს არ გამოვაჩენ. რატო? ე. კარიბ გააღო ე. აა მოიცა ვიცი. ხო მივხვდი. ე, მოწე წა. ესეთ ესე გადავედით. მიდი, შენ თამაში ხა. აა მოიცა ეხლა აქ რა უნდა ვქნათ. აბა ამას ვაწექი. როკერ, იქ ნახე აჯაზებს ის. ეს რა არის? ეს არ იყო წინაზე, ეს რა არის? არ იყო ხო წინაზე ეს? არა. What? <laughs> ეს რა არის ე? გადავედი ბიჭო. ეხლა გაიგე რა არის. აბა ჩავყაროთ. ჩავყაროთ. აბა ეს ჩავაგდოთ ე. მოიცა, არ არა არა. აბა ის გასწიე ყუთი კი არ და ხე. ეს რო არის? ე ნო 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 ნო. ახალი არ დაგიწყებთ. აბა ეს. What? ჩემი კაი მიაჩემო რა. ოი, მასტი როგორ იყო? ახალი ეს რაღა ჯემდება? აუ. აქ რა უნდა ვქნა? რა უნდა ვქნა? აზე არა. ბიჭ კუნკულა. მოდი ქენი რა. აბა. ძალიან ცუდი ხმა აქვს რა, შხრი არის ხმა ის. აბა ეხლა ეს აბა ეხლა რა ხდება? სად? რა არის? ნო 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 ნო. ე, გაქრა ე. დავაწექი იმას, მეთქვი გადვისრაკია ეს რო ის თქვა და მართლა ეს რო და გაქრა. ო ო ო ო ეს რა არის? აბა იმას დავაწექი. ეს უბურღა. გაუბურღა იმენა. გაჩომდი. აუ ეს მე. აუ ლო ე აგე ბიჭო ავიღე. აა ეს ავიღე მეათე ისა. რა ქვია? გასაღები. კაია. ე ეს რა უნდა ვქნა? სკამი გადაუგდე. სკამი როგორ გადავაგდო? გადი. What? ე რა არის? ტიკი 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 ტიკი. რა? ე რა შვება ეს? გაუსწია. გადი. იჭყლიტა. იჭყლიტა. What? აქ. ი. ეხლა იქ გაიგე რა ხდება. აუ! მე მგონი ეს მახსოვს თუ არ ვიცი, აზრზე არა ვარ. ეს რა რა ხდება? რა შვები? ეს რა არის? რა არის ე? წაიღო? გაფეთქდა. გაფეთქდა. გავედით? არ ვიცი. თვითონ გავედით, ჩემი. ასე არ ვიყავი რა უნდა ვიქნა. აუ. აუ. 33? ხო, 33. მოდით მეგობრებო, დღეს მინდა გადაგემშვიდობებით, თუ მოგეზონათ ვიდეო დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, ასევე ვანო გეიმერის არხი. ასე რომ, კარგად ბრძანდებოდეთ. მოიცა არ გათიშო. მე მგონი რაღაც უნდა გითხრათ. ემ ნაწილს გავხსნით? როდის? ხვალ დღეს. რა ნაწილს ამას? ამას ვაფშე აღარც გადავიღებ. არა? არა, ხვალიდან უფრო კაი თამაშებს გადავიღებ მე. მოი ბარემ ეს დახურე, კაი მიდი. კაი. მაშინ დავხურეთ. მაგრამ ეხლა კი არა. აბა? მერე შემდეგ ვიდეოში. თუ რითი დავხურო, ასე არა ვარ ეს. კარგი. ერთ წამში დაგებრუნდებით. ვაგრძელებთ ჩემო მეგობრებო, ნაცნობმა გამოიარა ვიღაცამ და ვანოს დაოძახა. შეიძლება ვიდეოში არ ისმოდა ხმა, ამიტომაც დავასტოპეთ რა, ცოტა რაღაცა მოგიკითხა პიმ-პამ და კარგით მეგობრებო, დღეს მინდა გადაგემშვიდობებით, თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, ვანოს არხი და ასე და ასე შემდეგ. კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის.